მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT channel-ი. დღეს თავაზობთ ერთამანაც გერბესტიდან. აქ ამ ამანატში არის დაახლოებით 5 ნივთი. ფას რაც შეეხება თვითონ ამანატის ღირებულება საიტზე შეადგენდა $51, $52. ხოლო ჩემი აგროველი ფქვილებით სულ მე ეს ამანატი დამიჯდა $38. მოდით გავხსნათ. ამ ვიდეოში დღეს მხოლოდ ნახავთ მხოლოდ ორ ნივთს, ვიზუალურ დათვალიერებას და შეხედვას, თუ როგორი ნივთია, ხოლო კიდევ იქნება შემდეგ მეორე ნაწილი ამ ამანათის, რომელშიც გავხსნით დანარჩენ ნივთებს. მოდით პირველ რიგში ამოვიღოთ მაგალითზე აი ეს ცოტა ხნით გადავდოთ. ესე გამოიყურება, ეს წინასწარ მინდა გითხრათ, ეს არის ჩემი Xiaomi-ის კამერა, რომელიც შევიძინე იმ კამერის ელემენტების დასატენი, თუ როგორი, ფიზიკურად ესე გამოიყურება, შეფუთვა როგორც ხედავთ, კარგი შეფუთვა, ესე გავხსნათ. მოყვება micro USB კაბელი. საკმაოდ პატარაა, მაგრამ წესით უნდა მუშაობდეს უპრობლემოდ, სადღაც 20 სანტიმეტრი იქნება, 15-20 სანტიმეტრი micro USB პორტით. როგორც ხედავთ, USB პორტი. ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, გადავდოთ. რაც შეეხება შეფუთვას, საკმაოდ კარგად არის შეფუთული ეს ნივთი. ყუთში ეთყობა, რომ ხარისხიანი აყუფთისგან გამომდინარე შეგვიძლია მივრჩელოთ. მოდით გავხსნათ ესე. ცოტა რთულია. ეს ამოვიღოთ. ისინი გადავდოთ გვერდზე. აი მეგობრებო, ესე გამოიყურება ეს სატენი. როგორც ხედავთ, ამაში შეგიძლიათ ჩამაგროთ ორი Xiaomi-ის ელემენტი ერთდროულად და დატენოთ ორი ელემენტი ერთდროულად. ასევე აქვს ინდიკატორი, რომლის დახმარებითაც თქვენ გებულობთ რა პროცესში, ანუ თუ წითელია, ესე იგი ელემენტი იტენება, თუ მწვანეა, ეს ნიშნავს, რომ უკვე ელემენტი დაიტენა. შეგვიძლია ესე შევაერთოთ. აი როგორც ხედავთ, მე ხლა მოვიტან ჩემს ელემენტებს და გაჩვენებ თუ როგორ ჩამაგრდება ამაში ელემენტები. ესე ჩემი Xiaomi-ის კამერის ორი ცალი ელემენტი, როგორც ხედავთ, ეს არის 1010 მAh-იანი ელემენტები. ეს არის ორიგინალი, რომელიც კამერას მოყვა, ხოლო ეს კიდე ცალკე, სადღაც $3. ეხლა მოდით ვცადოთ ამ კვების ბლოკის შეერთება წყაროზე და ნახოთ თუ როგორ მუშაობს. ეს კაბელი კომპიუტერს ვერ ჭდება, მე ჩემი ტელეფონის კაბელი უკვე შეერთებული მაქვს კომპიუტერზე, მოდით შევაერთოთ. ეს როგორც ხედავთ, ესეც micro USB-ა. აი როგორც ხედავთ, აი თო ინდიკატორები. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩაირთო, პირველი პლუსი ის არის, რომ ბუდეში კარგად ზის ეს თავი და არ მერყეობს. მოდით ეს ელემენტები ჩავდოთ, როგორც ხედავთ, კონტაქტები სწორად უნდა ჩავდოთ. ეს პირველი, როგორც ხედავთ, იტენება უკვე, ხოლო მეორეც შეგვიძლია ესე ჩავდოთ. როგორც ხედავთ, ორივე ერთდროულად იტენება. საკმაოდ კომფორტულია, რადგან ხშირად მიჯდებოდა ელემენტები და ამიტომ თვითონ კამერის მეშვეობით ტენიდი მხოლოდ, და ეს საკმაოდ კარგი მოწყობილობაა. მე შემიძლია ამას 5-იანი დავუწერო უპრობლემოდ. ელემენტები არ ვარდება, მყარად ზის ბუდეში, აი როგორც ხედავთ. აუცილებელია უნდა მოვქაჩოთ. ეს ძალიან დიდი პლუსია. ნამდვილად შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ 5-იანი დავუწერო ამაც. მოკლედ ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით მეტი, ბმული აუცილებლად იქნება აღწერაში, სრული შემთხვევაში გადადით, შეიძინეთ. თუ სრული გაქვთ, რომ წაიკითხოთ. აი ეს წაიკითხეთ, თუ რამე მონაცემები გაინტერესებთ. გადავდოთ ეს ნივთი და გადავიდეთ შემდეგ ნივთებს. მეორე ნივთი ამოვიღოთ.
აი ესე გამოიყურება, თან ამანათი გადავდოთ. აი როგორც ხედავთ ვიზუალურად შეგიძლიათ დათვალოთ, ეს პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ეს არის Xiaomi-ის კამერის დამცავი ლინზა. თუ როგორი და სადგეთება მას ვნახავთ, შეფუთვა ხედავთ როგორი შეფუთვით მოდის. საკმაოდ კარგი შეფუთვით მოდის, ეს გავხსნათ. აი ესე გამოიყურება. როგორც ხედავთ, დამცავის თავსახური აქვს. ლინზის ეს წვრება. აი როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგი ხარისხისაა. და ეს არის ის ლინზა, რომელიც დაიცავს კამერის ლინზას დაზიანებებისგან, როგორც ხედავთ, ესეც წვრება. აი როგორც ხედავთ, აქ სიცარიელია, მხოლოდ აქ არის შუშა, საკმაოდ კარგი ხარისხისაა, მეტალისაა, რაც თავარია. მოდით კამერას გავუკეთოთ, როგორც ვიცი, კამერას ესე უკეთდება. აი დიახ. თავისუფლად ჯდება ბუდეში. მინდა გითხრათ, რომ აქ არ აქვს რეზინის რაიმე დამცავი, მაგალითად როზის დავამაგრეთ, არანაირად არ ვარდება, ანუ კარგად ზის თავის ადგილას. თუ სურვილი გაქვთ მსგავსი ნივთი შეიძინოთ, თუნდაც ამ კამერისთვის შეიძლიათ ეს ლინზა შეიძინოთ სხვა კამერებისთვის, რომელსაც მსგავსი დიამეტრის ლინზა აქვს. აი SAGN E 37 მმ-ის ფილტრი, როგორც ხედავთ. ჩვეულებრივი შუშაა, არანაირი განსხვავება, უბრალოდ ერთადერთი ფუნქცია ის აქვს, რომ დაიცვას კამერის ლინზა ნაკაწრებისგან, დაზიანებისგან. მე ამ ნივთზე სრულიად შემიძლია გითხრათ, თავის ხარისხიდან გამომდინარე, დავწერო 5, ანუ რაც შეეხება ფასს, რაც მე მივეცი, ეს არის $2.78 ყიდვის მომენტში. სურვილი თუ გაქვთ, უპრობლემოდ შეიძინოთ ეს ნივთი. მოკლედ მეგობრებო, დღეს პირველი ნაწილი ამით დამთავრდა. მეორე ნაწილი იხილეთ შემდეგში, ანუ აუცილებლად იქნება მეორე ნაწილი ამ ამანათის. მოკლედ დღეისთვის ეს იყო. არ დაგავიწყდეთ ჩვენი Facebook გვერდზე დალაიქება, არხის გამოწერა, ასევე პერისკოპზე აუცილებლად დაგვიკავშირდით, ხაზზე იყავით, ხშირად იდება საინტერესო, ხშირად ვერთვები პირდაპირ ეთერში, შეგიძლიათ ნახოთ, კითხვებზე ვუპასუხებთ, თუ რაიმე კითხვები გაქვთ პერისკოპში. დღეისთვის ეს იყო მეგობრებო, დიდი მადლობა რომ ვიყურებთ. ლაიქები არ დაგავიწყდეთ, კომენტარებს ველოდები, დიდი მადლობა, კარგად სანდებოდეთ.